შორის ვინც არის წარმოდგენილი, რამოდენიმე პარტნიორი. ერთ-ერთი არის Galtent Tagart, ეს არის ინვესტიცია. აქ სტუდიო პროექტი არის კომპანია Roman Consulting. და კიტიტაზა და კომპანია, რომელიც ასეთ პარტნიორს მასტერ პლანი გააკეთა სტუდიო პროექტმა. შედგა საქართველოს ეთიკური მოწყობის სქემის სამთავრობო კომისიის მესამე სხდომა, რომელზეც უნდა შეგვერჩია კომპანია, რომელიც გაგვიწოდა საკონსულტაციო მომსახურებას. დაწვრილებით გავიარეთ ყველა კომპანიის შემოთავაზება, გაკეთდა გარკვეული პროექციები, რომელი კომპანიები შესაძლებელია მომავალში ავირჩიოთ როგორც კონსულტანტები. თუმცა ამავდროულად მოგვეცა გარკვეული ვადა იმისთვის, რომ შევისწავლოთ გერმანული მაგალითი, თუ როგორ მოხდა გერმანიაში ქვეყნის უცეთ მოწყობილ გეგმის შემუშავება თავის დროზე, როგორი არის ახლანდელი მათი მდგომარეობა, როდის ანახლებენ და ასე შემდეგ. შესაბამისად, უფრო საფუძვლიანად უნდა შევისწავლოთ ევროპული ქვეყნების მაგალითები, მხოლოდ ამის შემდეგ შევარჩიოთ საბოლოოდ ის კომპანია, რომელიც გაგვიწევს ამაში მომსახურებას და ასევე რა პერიოდი დაგჭირდება ამის შესამუშავებლად. კომისიაზე აღინიშნა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი არის, ძალიან საპასუხისგებლო. შესაბამისად, ცოტა უფრო მეტი დრო დაგჭირდება იმისთვის, რომ გავაკეთოთ სრულფასოვანი ანალიზი, შევისწავლოთ უფრო სრულფასოვანად თუ როგორი არის გამოცდილება ევროპული წარმატებული ქვეყნების, ხოლო ამის შემდეგ დავიწყოთ გეგმარების პროცესი თვითონ.